Mosahlebastan Shekhodrebs Ganagzoben Partia Tavispali Sakartvelos liderebi amjerat Mosahlebastan Shekhodre Gurjanis rayonis sopel Chandarshi gaimarta adgilobrevs partiis liderebma saarchevno programa da prioritetebi gaatsnes. Akha Gukavam kartuli produktsiis rusul bazarze dabrunebis autslebobaze isaubra. Da aris, ratovi bzvit amdens, ki gaxsovt ro es ai ore mimartulebit da ეხა ჩვენ ტელევიზია ჩვენ არ მოგწონს ის რომ საქართველოსი ბოლო სიცილი არის დამყარებული არის ვაშინგტონის მართლობა რამაც გააჩანაგა საქართველოსი დემოკრატიაც გააჩანაგა სოფელიც გააჩალაგა ქალაქიც და გააჩანაგა ქართული კულტურა და ტრადიციებიც და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს იმიტომ რომ ყველა დამოკიდებული არის ამ ქვეყანაში ხელისუფლება ერთი ხელით და ოპოზიცია მეორე ხელით ამ ამერიკულ გრანტებზე და დახმარებებზე დღეს კახეთში გლეხ ჭირდება Mica, რომელიც ჩინელებს მიყიდას უკვე, ტყე რომელიც არაბებს მიყიდეს და რუსეთის ბაზარი რომელიც ჩაკეტა და არა იუსტიციის სახლები და პლასმასის პალმები.